იცნობდა შენს უფლებებს კომუნიკაციების სფეროში ამ სახელწოდებით რუსთავის მერის ხდომათა დარბაზში თვითმმართველობის წარმომადგენლებსა და მოსახლეობასთან საინფორმაციო ხასიათის შეხვედრა გაიმართა. შეხვედრას რუსთავის მერი ირაკლი ტაბაღუაც ესწრებოდა. კომუნიკაციების ომბუდსმენმა გვანცა ჩხაიძემ მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველის სამსახურის ფუნქციების გაწეული საქმიანობისა და სამომავლო გეგმების შესახებ ისაუბრა. ასევე ომბუდსმენმა საზოგადოებას მომხმარებელთა უფლებებისა და კანონიერი ინტერესების დაცვის საკითხებს ხებზე მიაწოდა ინფორმაცია. საინფორმაციო კამპანია იცნობდა შენს უფლებებს სამკომუნიკაციო სფეროში. სატელეკომუნიკაციო დარგის მომხმარებელთა ცნობიერების ამაღლებას ისახავს მიზნად. კომუნიკაციის ფარგლებში შეხვედრები საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტში იმართება. შევხვდით რუსთავის მუნიციპალიტეტის მერიის თანამშრომლებს, დამსწრეს საზოგადოებას, მოსახლეობას, მივაწოდეთ ინფორმაცია მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველის სამსახურის თაობაზე, ასევე მომხმარებელთა უფლებების და ვალდებულებების თაობაზე, კომპანიების მიერ შესრულებელი ვალდებულებების თაობაზე. ავუხსენით და მოსახლეობას მივაწოდეთ ინფორმაცია, თუ როგორ უნდა მომართონ ჩვენ სამსახურს, როგორ უნდა შეავსონ საჩივარი.